ოჯახის შექმნა ირჩება და განსაკუთრებით მძიმედ ჩაითვლება ეს დანაშაული თუ არასრულწლოვანი აიძულეს რომ შექმნას ოჯახი. ხშირად მოკითხავენ მამაკაცებიც, რომლებიც ითხოვენ დახმარებას ოჯახში ძალადობის დროს და ეს არის ხოლმე უმეტესწილად ფსიქოლოგიური ზეწოლა მამაკაცზე ცოლის მხრიდან. შინაგან საქმეთა სამინისტროს კამპანიის ფარგლებში დღეს შეხვედრა შედგა გარდაბნის რაიონის სოფელ ყარჯალალის საშუალო სკოლაში. ამ სკოლაში და ამ რეგიონში, ქვემო ქართლის ამ რეგიონში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მოტაცების ფაქტები, ასევე ნარკოტიკული ნივთიერების მოხმარება და სწორედ ამ საკითხებზე ქონდა საუბარი ბავშვებთან. კითხვა-პასუხის შესახებ მიმდინარეობდა შეხვედრა და საკმაოდ წარმატებულად ჩაიარა. ჩვენთან იყო მასული შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები, რომლებიც ჩვენთან ისაუბრეს ნარკოტიკებზე და ადრეულ ასაკში ოჯახის შექმნაზე და ეს ტრეინინგი, რა ვთქვა, იყო ჩვენთვის ძალიან საინტერესო. ასეთი შეხვედრები, ასეთი საუბრები და ასეთი ლექციები იქნება ძალიან მნიშვნელოვანი არის და იქნება ძალიან კარგ შედეგს გამოიღებს. ფაქტობრივად ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანები ფიქრობენ, რომ მათზე ძალიან ბევრი ვინმე ზრუნავს, მათი მომავლით ძალიან ბევრი ვინმეა დაინტერესებული.